ვემზადებით ძალიან მნიშვნელოვანი თამაშებისთვის, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენზე ცოტა ძლიერ მეტექოსთან გვეთამაშა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან ძლიერ ჯგუფში ვართ და უკვე თანაბარ გუნდთან თამაში არაფერს მოგვცემდა. საბერძნეთის გუნდი საკმაოდ ძლიერი გუნდია, სისტემატიურად თამაშობს ა-ლიგაში და ვფიქრობ, რომ კარგი თამაში უნდა გამოგვივიდეს. ეს თამაში ბევრ რამეს გვაჩვენებს, იმიტომ რომ ბევრი ახალწვეული გვყავს გუნდში. როგორც მოგეხსენებათ, უკვე მარტის შემდეგ 2010-იანებს უწევთ ჯუმნა წინააღმდეგ ნაკრებში თამაში და თითქმის 8 ახალი გოგო გვყავს, ისინიც თავს ვნახოთ როგორ წარმოაჩენენ და შემდეგშიც გამოადგებიან უკვე ქვეყანას და ჩვენს ნაკრებს. ეს შეკრებები და ამ ხანაგური თამაშები ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ უფრო მომზადებულები შევხვდეთ ოფიციალურ მატჩს, რომელიც გაიმართება ხორვატიაში. დავწინავრდით ა-ლიგაში. ვცდილობთ, რომ კარგი ხასიათი შევინარჩუნოთ, ასევე ძალიან კარგად ვცდილობთ, რომ ვარჯიშები ჩავატაროთ ძალიან ხარისხიანად. და ამ ამხანაგურ თამაშებზე ძალიან კარგად მოვემზადოთ შემდეგი ოფიციალური თამაშებისთვის.